კოსოვოში სასამართლომ პატიმრობაში დატოვა ორი ეჭვმიტანილი, რომლებიც პოლიციასთან შეიარაღებულ თავდასხმასა და კოსოვოს რესპუბლიკის კონსტიტუციური წესრიგის დარღვევაში არიან ბრალდებული. კოსოვოს შინაგან საქმეთა სამინისტრო მონასტრის ალყის ამსახველი კადრები გავრცელა. შემთხვევა სოფელ ბანისკაში მოხდა. მონასტერში გამაგრებულ შეიარაღებულ პირებსა და სამართალ დამცველებს შორის შეტაკების დროს ერთი პოლიციელი და სამი შეიარაღებული პირი დაიღუპა. კოსოვოს პრემიერ-მინისტრმა ალბინ კურტიმ სერბეთი შეიარაღებული ჯგუფის მხარდაჭერაში დაადანაშაულა. მან განსაკუთრებული ყურადღება გაამახვილა მილან რადოიჩიჩზე, რომელიც ეთნიკური სერბების ლიდერია. სერბეთის პრეზიდენტი ალექსანდრ ვუჩიჩი კი აცხადებს, რომ დაღუპულებზე პასუხისმგებლობა კოსოვოს ოფიციალურ პირებს ეკისრებათ. ჩრდილოეთ კოსოვოში მცხოვრებმა სერბებმა კოსოვოს პოლიციასთან შეტაკების დროს დაღუპული სერბების პატივსაცემად სანთლები დაანთეს. თავდასხმის გამო კოსოვოში სიტუაცია კიდევ უფრო გამწვავდა შეტაკებას წინ უძღოდა რამდენიმე თვიანი მზარდი დაძაბულობა.